Chop eraz, chop da vitsi. Მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ქეთევან ვანასტაშვილი. მე გახვავარ სპეციალობი მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. ვარ სერტიფიცირებული საერთაშორისო კოუჩი, სპიკერი, წარმატებული ქალი ფერმერი. მაქვს პასუხისმგებლობის მაღალი ხმობა, არ მეშინია თქმულების, ყოველთვის ცხოვრების შუაგულში ტრიალებ და მიყვარს განვითარება, მიყვარს ახლი სწავლა, მიყვარს ისეთი სიტუაციების ნახვა და გამოცდა, რომელიც წინა პერიოდებში არ მქონდა. სწორედ აი ამან გამოიწვია ის სიტუაცია, რომ მე დღეს უკვე ორი წელია ვარ Galvos Communities ინვესტორი, პარტნიორი და აქციონერი. მე მყავს ჩემი გუნდი, რომელთანაც მუშაობ ძალიან საფუძვლიანად და ძალიან ნაყოფიერად. ძალიან ნაყოფიერად ნაცია თქვენ წერტო მარმესის დანარჩენებთან ისმის. შესაძლებელია ნაცია თქვენთან იყოს ინტერნეტის პრობლემა. აბა მაშინ კიდევ ერთხელ მომეწყვით უკვე კავშირი დანარჩენებთან ისმის ჩემი ხმა. ამანა ისე. ნაცია შეამოწმე აბა შენი ინტერნეტ კავშირი. შესაძლებელია მაგით ომარეს. კარგი გავაცხელებ. მე ვამბობდი, რომ უკვე ორი წელია ვარ Skyworks Communities ინვესტორი, პარტნიორი და აქციონერი. მინდა გითხრათ, რომ ყავს ჩემი გუნდი, რომელთანაც კარგად წარმატებით მუშაობ. ეს ადამიანები არიან ჩემთან ერთად აი ამ საქმეში ჩაბმულები და ერთად ვაკეთებთ საქმეს, რასაც ქვია სიმედიანი ტრანსპორტის განვითარება საქართველოში. მაგრამ მე არ ვარ ორიენტირებული ჩვენს პირად, ხოლო ჩვენს პირად წარმატებაზე. მინდა რომ წარმატებული იყოს ჩემი გუნდის თითოეულის წევრი. მინდა რომ წარმატებული იყოს მთლიანად საქართველოს Skyworks Communities ყველა წევრი. სამ წარმატება და ისეთი წარმატება და კმაყოფილება თავიანთ საქმიანობაში ნახოს ყველა. შემდეგ, ახლა მე დავიწყე პრეზენტაციას. მომზადებულები ვარ სლაიდები, რომელსაც გავყოფით ძირითადად, მაგრამ კიდევ ვისაუბრებ ისეთ საკითხებზე, რა სლაიდების გარეთ შესაძლებელია რომ იყოს. 10 წლის წინ ერთმა მხატვარმა ფანტასტმა მიახატა ასეთი ფოტო, ასეთი სურათი, უფრო სწორედ, აქ ჩვენ სლაიდი გვაქვს მოცემული და ფოტოებიც წარმომეთქვა. ნახეთ ასეთი სურათი, სადაც იწინასწარმეტყველა, რომ 200 წლის შემდეგ აი ასეთ მოქნილ მსუბუქეს და კადრზე იმგზავრებდა ადამიანი. მან ასევე ფანტაზიორა, რომ შემდეგში 200 წლის შემდეგ იქნებოდა დიდი სატრანსპორტო კოლაფსი. იქნებოდა უამრავი სატრანსპორტო საშუალება, რომელიც გვერდზე რა უხსევდა ერთმანეთს. შეიქმნებოდა საავარიო სიტუაციები და ამ საავარიო სიტუაციებში ადამიანი უსაფრთხოდ ვერ იგრძნობდა თავს. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ეს ყველაფერი მისი ნაწინასწარმეტყველი ახლა, ოღონდ არა 200 წლის შემდეგ, არამედ ჯერ მხოლოდ 10 წელია დასული და ხედავთ რა მდგომარეობა გადაწყვეტს, როგორი გადაწყვეტულია სატრანსპორტო ქსელი და მაგისტრალები. როგორ არის ადამიანი ისეთ მდგომარეობაში, სადაც გამორიცხულია მისი უსაფრთხოება. ჩვენ ხშირად, ვინც გზავრობ ხშირად ტრანსპორტით, განსაკუთრებით ვინც საჭესთან ხშირად, ვისაც გვხვდება ხოქნა, ხედავს თუ ხშირად რა საავარიო სიტუაციებს ხედავთ ჩვენ და როგორ საავარიო სიტუაციები კი არა, ზოგჯერ სერიოზულ ავარიასაც ხედავთ. იყო ასეთი დადებული ასეთი კვლევა, რომ 40 ქვეყანას შორის საქართველო, 40 ევროპულ ქვეყანას შორის საქართველო იყო პირველ ადგილზე. სამწუხაროდ აი ეს სიტუაციაში იყო პირველ ადგილზე საქართველო ავარიების და მსხვერპლის მხრივ. ეს ხომ ძალიან ცუდია, შემომეგობრებო. თუ კი წარმოვიდგენთ, რომ
ჩვენი ახლობლები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი ოჯახის წევრები ხშირად არიან სატრანსპორტო საშუალებებში, ხშირად მოძრაობენ, ხშირად მოგზაურობენ. რა თქმა უნდა, ეს არის, ეს საკითხი არის ძალიან შემაშფოთებელი. მაგრამ ამ სიტუაციებში არა მარტო სატრანსპორტო გზები და მაგისტრალები და ქალაქის ქუჩებია გადატვირთული, ასევე საპორტო ზონებშიც. ნახეთ, როგორ არის გემები ელოდებიან თავიანთ ფრიკს, გადატვირთვის, დატვირთვის მხრივ იხარჯება უამრავი დრო, იხარჯება უამრავი ფინანსები, იხარჯება უამრავი საწოლის განახასები. ამას ასე ჩვენ მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ გამოიკვეთა პირველი დონე დღევანდელი სატრანსპორტო საშუალებების, სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებების რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა. ერთ-ერთი მათგანია, ეს არის გადატვირთვა სატრანსპორტო გზების და მაგისტრალების და ასევე არარსებობა უსაფრთხოების, ადამიანის და სატრანსპორტო საშუალებების უსაფრთხოების არარსებობა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ადამიანი მაინც აშენებს აი ამ ქცევებს, უხეშად ერევა ბუნებაში, ზემოქმედებს მასზე, აუარესებს ეკოლოგიას და ბუნება თვალში არ რჩება, ბუნება თავისთავად უბრუნებს თავის სიტყვას ადამიანს. აქ ხედავთ ჩვენ ჩანგრეულ საავტომობილო ქცევს, ქვიშით ქარიშხლის შედეგად ქვიშით დაფარულ საავტომობილო ქცევს, ასევე ნამქერი სარკინიგზო ქცევს და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანი არ ხრება, არ ანებებს თავის საქმიანობას, მას ბოლომდე მიყავს თავისი ჩანაფიქრები, რითიც ხშირად აზიანებს მთლიანად ეკოლოგიას და ბუნებას. აი აქ ცხოველები და ფრინველები, არამარტო ადამიანები, არამედ ცხოველები, ფრინველები, ფრინველები და მცენარეული საფარი დაღუპვის პირამდე ამ მისული ადამიანის ჩარევის შედეგად. ასევე იმ ორ პრობლემას, რომელიც ეხება პრობლემა, კიდევ ემატება მესამე პრობლემა, ეს არის გარემოს დაბინძურება. გარემოს დაბინძურებაზე ძალიან ბევრი რამ შეიძლება ითქვას დღეს, იმიტომ რომ ძალიან დიდია გამონაბოლქვი სატრანსპორტო საშუალებების, რომელიც აწება ადამიანს ტვირთად, მის ჯანმრთელობას აწევა ტვირთად. აი ამ სლაიდზე მოცემული გვაქვს ჩვენი სიტუაცია, რომ 91% სახმელეთო ტრანსპორტის აიყენებს სიახლისეული საწვავს. ეს არის ნავთობი, გაზი, ნახშირი და სხვა. არა თქმა უნდა, არის მცირე გამონაკლისები, რომ თანდათანობით შემოდის და ინერგება ელექტრომობილები. მაგრამ ელექტრომობილებით არ არის ის გადაწყვეტა პრობლემის, ეკოლოგიური პრობლემის გადაწყვეტა, რომელიც სერიოზულ სიტყვას ითქმოდა აი ამ საქმეში. რადგან როდესაც ჩვენ ელექტრომობილს განსაწვრთნელად ვაერთებთ ჩამსოლში, ამ დროს მანქანა და ჩამსოლი უკავშირდება ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებულ ენერგიას და ვიცით, რომ ელექტროსადგურები ისევე მუშაობენ ჩვეულებრივ თხევად და სხვა წიაღისეულის საწვავზე. ამიტომ ეს არ არის იმის გადაწყვეტა, რომ დაუშვათ ელექტრომობილები გადაწყვეტენ გარემოს დაბინძურების და გარემოზე ზემოქმედების პრობლემას. გაცილებით სხვა, უფრო სერიოზული სიტყვა უნდა იყოს თქმული აი ამ საქმეში და არამარტო სიტყვა, გაცილებით დიდი სერიოზული საქმე უნდა იყოს ჩატარებული იმ მხრივ, რომ განიტვირთოს ეკოლოგია მავნე გამონაბოლქვისგან და გასუფთავდეს ჰაერი, რათა იწვრთნოს ჯანმრთელად ადამიანმა. რა თქმა უნდა, ამაზე ფიქრობდნენ სხვადასხვა დროს ადამიანები და ცდილობდნენ აიღოთ ისეთი მანქანები და ისეთი სამანქანო ქსები, ისეთი სატრანსპორტო ქსები, რომელიც დაუბრკოლებლად გადაადგილდებოდა მდინარეებზე, ტყეებზე, ხეობებზე. ანუ მეორე დონეზე ცდილობდნენ აეყვანათ ტრანსპორტი, რომ შედარებით განეკვირთოს თუ ეკოლოგიის მდგომარეობა არა, საცხოვრების მდგომარეობა და მაგისტრალების გადატვირთულობა მაინც რამენაირად შეემცირებინათ. აი ასეთი მცდელობა იყო მეორე დონის ტრანსპორტზე. ეს გერმანიაში, აი ეს ტრამვაი კი არის აშენებული სატრანსპორტო გზაზე დანერგილი ჩინეთში.
Besides, it is soa. Rasam are vegetable ikwa. That are dying at guys transporting umbrellas pregnancy. Aratomar ova man, vidigam zaheli, aratomar ova man, ganvit kareba. Iskom meore donis, we have one eliskom, the aritos, the mad girls, iset ad girls, they iset democratic social work, the damitis rashat the arachtes, the good tausha chola brave. Did you massage with Ganda? Did you capital govern the discussion? Meant out on the local leaders at the Metro Magistrality. Sakhna Imashiarom. Is made of Ziri Siamoneva as transport. Garda Imisarom. Missy Asheneva. Is a Ziri Siva. Is a clear, did it how the nobit material or heart of his chest, but Amastanawe, Rathmond, the capital of Ganda, Daban. Arares, Uzuma Felicity Sat, or Somali Sarda Pinto, Karamusa, the Damsafish, Cholobril, Electro Satoista da Silva. Ares for the Scotch transport of the Romans to Eleven, Hua Satoista, Magram, where always some transport at Magan, which are a way met over. Each of the issue did matter the hour had to be sure the Damis, the discussion, but each of the issue, Zuria, Gzauroba, Es como hay arreglos de transporte, romanos serios, si cuáles de transporte industria. Más am transporte, ahora está por hacer trabajo, cómo está girando, está chingando, está girando, hay que estar chingando cada día. A mí me dice que cambió, romanos transporte, romanos auxilio blad, damos ahora verdad situación, ecología sí, sexo situaciones. Da hay más de gamona de cosas, ratchets, leva mínimo de da hay cuando dan solas, si han sido da ese tono entero, me está agarrando porque si están serios, ya me están sabiendo. Pero mam, anet oleunis, que normalmente sale, si me viene esa transporte tecnologías general o constructores, hay hace tipo cada clase, hace tipo cada clase, ¿no? Sa transport o infrastructura se dark. Romanis potenciales archamo uvar de países target sugorisa sa aviacio, dark inicio, da auto sa transport. Magram. Americode archamo uvar de tiara. Dalian beur machuenebelsi. Titkams kuela machuenebelsi. Skyway sa transport o tecnologia ave matreba. Tauzi machuenebelsi. Prevandel პირველი დონის transport. Ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ესენი ეს საკითხი უფრო დეტალურად და უფრო ვიზუალურადაც. Ჯერ შევხედოთ, აი ასე ტრანსპორტზე ოცნებობდა ის მხატვარი ფანტასტი, რომელიც მე დასეც წესში გითხარი. Რა თქმა უნდა, დაჭიმულ სიმებს ადამიანი დიდი ხანია იცნობს და აქვს წარმოდგენა მასზე. Აი თუნდაც ასეთი ხიდები. Садат багидები და ვანტები წარმოქმნილია როგორც საჭიმული სიმები, ჩვენ შეგვიძლია ის შევადაროთ საჭიმულ სიმებს. Და გვაქვს ასეთი სიტუაცია, რომ ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ და შევადაროთ Skyway სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის ქვის მშენებლობა ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტის გზის მშენებლობასთან. Es la de Italian Greek Monster. Italian Greek Rame, Michelle Davinakot. I'm a bit on star at Ubrao Nahashi. After Grindam to Grinda Gavikano, after Evident Business Ilam, the Gstacho Lebrun, Ivalidoni Transport. Rubber Victory. Rasam Shows as full as I am Gross, its organization, Ronald Kakas, Ivalidoni, Transport of Star, Arab Michelle Obaisik Neva.
Sa transporto, ako sa transporto sa sarki. Iba, sa tino ko na sa dati. Pero rikshi, at kama unta, at erpeli dan pisek, ilante, unta mua storon, ez nishno se, ez reli. Ho, unta mua ichra sa i majnu arse boli khmule. Ara, unta amo isos majnu arse boli, betarte san arse boli khmule. Unta mua ichra shendek perdobi. Ასეთქვას პატარა მთის ნაწილი. შემდეგ წყლის ზევით. არჩა ახლა ეს წყალი მდინარეა გუბურას წყალსაცავია, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა. აი აქ აუცილებლად უნდა გაიგოს ძირატყურებული. ძალიან დიდი მატერიალური რესურსების შემცველი და მატერიალური განახლების შემცველი ხიდი. რა თქმა უნდა, რთული კონსტრუქციის ხიდი უნდა იყოს დაკაშენებული. Да, холод шенде, როდესაც ერთ ნიშნულზე იქნება მოსწორებული აქ ზედაპირი, მე იწყება შემდეგ ახლა გზის სამუშაოები, მობეტონე, ჯერ მოგრომტეს, მობეტონების სამუშაოები, მოასფალტების და თუნ შემთხვევაში თუ საკინიგ დამარაგების ძალი გაქვს, მაშინ უკვე ლიანდაგების დაგება და ზოგის აშენება, ელექტროდენის გაყვანა, კინიგის მატარებლის მოძრაობის მიზნი. Ჩვენ აი ჩამოვთვალეთ ძალიან უამრავი მოძრაობა, უამრავი მოქმედება, რაც მოხდა ჩვეულებრივ პირველი დონე სატრანსპორტო გზის მშენებლობას. და სხვადასხვაგვარად ძალიან დიდხანსაც შევჩერდი, აი ამ ერთი შეხედვით ძალიან უბრალო და მარტივ ნახაზე, იმიტომ რომ ბევრი შემცველია, როგორც წერია და ბევრს ამბობს ეს ნახაზე. ახლა ნახოთ როგორ შეიძლება მარტივად აი ეს გავიყვანოთ სიმედია სატრანსპორტო ტექნოლოგიის გზა. რა თქმა უნდა, ისევ და ისევ აწერტელიდან დეწერტელის მიმართულები ხდება სატრანსპორტო გზის აგება. როგორ მიქცევით ამ შემთხვევაში? არა დეწერტელებში ვამონტაჟებს, ვაანკერებს, ვაბეტონებს, მხოლოდ გზებს და აი ამ ორ წერტელს შორის მანძილზე მაღლა მეორე დონეზე აწევით ხდება სატრანსპორტო საშუალების გზის გაყვანა. აი შევადაროთ ახლა ერთმანეთს ეს ორი გზა. რამხელაზე ეკონომიური და რამხელა მნიშვნელობის შედარებით მარტივი კონსტრუქცია შენდება ამ შემთხვევაში. თავი დავანებოთ იმას, რომ აი აქ რომ აქ იხარჯება ძალიან დიდი თუნდაც მასალები და ენერგოგანახარჯები. აი აქ შექმნილ ბუნებაში ხომ თავისებური ეკოსისტემა არსებობს და რა ცხოველები, ფრინველები, წყალქვეშა მცენარეები და წყლის ბინადარნი ცხოვრობენ. ხო, ისინი ქმნიან ეკოსისტემას, რომელიც თავისებურად გარემოსთან შეფარდებულია და მასთან კავშირშია. როდესაც აი ამ ეკოსისტემას ჩვენ ვაზიანებ, ფაქტიურად ო მას და ფაქტიურად გამორიცხულია შემდეგ აი ამ ეკოსისტემის აღსკენა. ანუ უზარმაზარია ის ზარალი, რასაც კიბა დედამიწას მის ლანდშაფტს, მის ბუნებრივ ფლორასა და ფაუნას. რასაც ადგილი არ აქვს ჩვეულებრივ სინოგენის ტრანსპორტის ქსელობის დროს. მაინც რა არის აი ეს სიმედიანი არაზე გადაადგილდება სიმედიანი სატრანსპორტო საშუალებები. აქ ჩვენ მოწმული გვაქვს განვიცხილი სიმედიანი სატრანსპორტო საშუალებების გზის, ანუ რელსის, რომელშიც კარგად ხედავთ, რომ დამონტაჟებულია წინასწარ დაძაბული, წინასწარ დაჩიმული სიმები. და თავისუფალი ადგილები შევსებულია სპეციალური შემავსებლით, რომელიც მიმართულია იქითკენ, რომ დააფიქსიროს ეს სიმები, არ მისცეს საშუალება, რომ მათ იმოძრაონ. ასევე კედლებს მისცეს გამძლეობა და მეგობრობა. და რაც მთავარია, აცილებული იქნეს ის ხმაური, რომელიც თან მოსდეს ხოლმე ჩვეულებრივ პირველი დონის კინისტაზე ბატარებლის მოსდაობის დროს. ამ შემთხვევაში სიმებიან სატრანსპორტო საშუალებაში გამორიცხულია ხმაური სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის დროს. და ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სატრანსპორტო საშუალების
se no tienen transporte, cuáles son mensajes a ese día, esa es la gente. Histi, a esa es histi, su así, la transporte, la gente todo si da hablar, también casi que está. Haz ese niño, si es que le da un ojo visual, ahora carga, hay un nahase, hay un slide. Quedamos a carismo de muli, recadixa, da a carismo de muli, nahera, chistita. Hacele, chimbe slide, guacchuen, chistixis, magaliti. Romelis, ashene buliaris, devorusi, ashi, minsk tanahos de barba, da rakalak marina gorkashi. Hay acaris ecotechnic parki, se hay acaris gaconel vistas es transporte sexual vista. Se han pedido automai a campus vistas, mazraos orisakis transporte. Tabla estares, asomotas kilometros satis, pichicares, colomacla estares, sia matoran sa transporto tecnologis, estares putas kilometros satis, pichicares matarebletim. Chen eran quitson. Rogoraris datsuli is sakekhidom adamianebi maglat sashi asmos dros rogor aris datsuli matsi gadaadgilebis usaktsqveba amaze chota mogvianebis megaxsenet tumsa ai gvaqs aseti slaidi sadats nachenebia rom Patoni Anatoli Unitsky, ahí am unikaluri, innovaciur, ekologiuri satransporto, tecnologiis kudzembebeli, gamomgonebeli, generaluri konstruktori. Ahí am sakitsebze mushaobdam, zalyan didi khmis ganmavlobashi, mtheli tavisi tskhovrebis tsitsis nakhivari miutkna da upro metis ahí am satransporto tekhnologiis gamogonebas. 40 წელზე მეტი მუშაობს, ეს გენიალური ადამიანი ამ საკითხების დახვეწაში, პროექტირებაში, დახვეწინებით დახვეწაში, დანერგვაში და განვითარებაში. Და თუ გავითვალისწინებთ, რომ ბატონი ანატოლი იუნიცკი არის 71 წლის და თუ ცოტა ხნის და არ მხოლოდ ვამბობდი რომ დაივეისა საივერ კომუნიტის საზოგადოება მიულოცა დაბადების და არამედ თითქმის მსოფლიო თუ გავითვალისწინებთ რომ ეს ადამიანი არის 71 წლის წელი 40 წელიწადი მოუცნა აი ამ აღნიშნული საშუალების აღნიშნული სატრანსპორტო საშუალების გამოგონებას და მასზე მუშაობას. Სანამ ახლა სლაიდები აიწერება, მე მოგახსენებ ჩვეულებრივ მასალას სიტყვიერას გეტყვით. Skyway ტრანსპორტი ეს არის ეკოლოგიური, ინოვაციური, ეკონომიური, უსაფრთხო, სწრაფი, ამავე დროს კომფორტული, ვიზუალურად ლამაზი, ყველა სფეროს და ყველა კლიმატზე მორგებული, ტექნიკურად გამართული საშუალება. Más de comandas chisteba, natural arenaire, arts nautobi, arts gazi, arts electroenergia, romaniska mushalteba, geolebru electrostat kurechi. Is gazatildebam, is energies havste. Más de acumulereba de sistema de romanismo, felices canalobashi. Imagine med, gazilebit, med energies armoknianda acumulereba, romanosatisi, ener. Ტრანსპორტირების დროს. Და სწორედ ამიტომ არ ხელშემშლელი პირობა აი ამ ტრანსპორტის დღისით იმგზავროს ის ღამით თუ არამციან და ღრუბლიან ამინდში თუ იმგზავრებს.
დაუბრუნდი ისე სლაიდებს, იმიტომ რომ მოხდა ისე ვარან სლაიდების აპლიკა ეკრანზე. ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ ნახეთ, რომ იყო ოთხი სახის უმნიშვნელოვანესი პრობლემა პირველი დონის ტრანსპორტი. გავიმეორებთ ძალიან სწრაფად ამას. ეს არის ჩვეულებრივ სატრანსპორტო გზების მაგისტრალების გადაკვეთა, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაპინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები. საფრთხე საინტერესოა, როგორ უზრუნველყოფს SkyWay-ის სიმებიანი ტრანსპორტი ყველა აი ამ პრობლემის გადაწყვეტას, აი ამ გამოწვევებს, როგორ პასუხობს სიმებიანი ტექნოლოგია. ძალიან მარტივი სლაიდი. შედარებულია ორი სატრანსპორტო საშუალება. ერთი, ეს არის ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი, ავტომობილი და მეორე SkyWay-ის სიმებიანი სატრანსპორტო საშუალება. როდესაც ტრანსპორტი მოძრაობს, მეკობრებო, და გადაადგილდება, მას აუცილებლად წინ ხვდება ჰაერის წინააღმდეგობა. რაც მეტია სიჩქარე მანქანის, ტრანსპორტის, მით მეტია წინააღმდეგობა ჰაერის და მით მეტი სჭირდება საწყე. აუჩქარებს ტრანსპორტი, იზრდება წინააღმდეგობა ჰაერის, იზრდება ჩვეულებრივ ხარჯები აი ამ საწყობის. ახლა როგორ ახლა შევადაროთ ჩვენ ორი სატრანსპორტო საშუალება. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში ჰაერის აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტი გაცილებით 6-ჯერ და მეტჯერ დაბალია SkyWay-ის სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაში. ეს იმას ნიშნავს, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებაზე არ მოქმედებს სახმელეთო ტურბულენტურობა. ამიტომ მას სჭირდება მეტად ნაკლები და შემცირებული რაოდენობის საწვავი. რატო იმასაც დაუმატებს, რომ როგორც წერანთქვი, რომ ჩვეულებრივ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებას საერთოდ არ სჭირდება ჩვეულებრივი წიაღისეულის საწვავი, მაშინ ნათელი გახდება, თუ რამ ხელაზე წინ დგას საწვავის დანახარჯების და საერთოდ ზოგადად ხარჯების მხრივ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალება აი ამ პირველი დონის ტრანსპორტთან. გვაქვს მეორე სლაიდი, სადაც ორი სატრანსპორტო საშუალება SkyWay-ის მოყვანილი და ამით კიდევ ნათლად არის ნაჩვენები, რომ როგორ ნაკლები ენერგეტიკული დანახარჯები სჭირდება SkyWay-ის ტრანსპორტს. ნახეთ რა ხდება. აქ არის ერთ მგზავრზე გათვლილი ორი სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის მხრივ ერთ მგზავრზე გათვლილი საწვავის დანახარჯები. აღებულია ერთიდან მანძილი 100 კილომეტრზე გადაადგება ორივე სატრანსპორტო საშუალება. ოღონდ ერთი მოძრაობს 100 კილომეტრში სიჩქარეს, მეორე მოძრაობს აი ეს 6 მგზავრზე მოძრაობს 500 კილომეტრში სიჩქარეს. და ხედავთ, რომ ძალიან მინიმალურია დანახარჯები. აი აქ იგულისხმება, რომ თუ ხელად საწოლზე იმგზავრებდა SkyWay-ის ტრანსპორტი, რა რაოდენობის ხელად საწოლს დახარჯავდა ერთ გზავრზე. პირველ შემთხვევაში მარცხნივ 120 გრამი არის დანახარჯი საწოლის, თუ ხელად საწოლზე იმგზავრებდა, და მეორე შემთხვევაში ერთ გზავრზე 920 გრამი. ამ დროს წარმოედგინეთ, მეგობრებო, რომ 100 კილომეტრს ფარავს ეს მგზავრი 500 კილომეტრს საათიანი სიჩქარით და რა სიტრაფით გადაადგილდება. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მცირე დანახარჯები ჩვეულებრივ არ სჭირდება აი ამ SkyWay-ის ტრანსპორტს, რადგან მას თვითონ საკუთარი სისტემები აქვს, რომელიც წარმოქმნიან და გამოიყენებენ აი ამ საწვავს მზის ენერგიის ხარჯზე. აი ეს არის SkyWay-ის თანამედროვე SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალება. ადამიანები კითხულობენ, ებადებათ ასეთი კითხვა, კი, მაგრამ ხომ არის უსაფრთხო მოძრაობა ძნელი პირველი დონის ტრანსპორტზე? როგორ უზრუნველყოფს აი ეს SkyWay-ის ტრანსპორტი მაღლა მეორე დონეზე ჰაერში აყვანილი მგზავრის უსაფრთხოებას? ამაზე მარტივად შეიძლება თავსეთ პასუხი ისევ ჩვეულებრივ მარტივი სლაიდით. ხედავთ, აქ არის მოცემული SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალების გზა, რელსები, რომელზეც მოძრაობს ჩვეულებრივ ტრანსპორტი, ხო? დააკვირდეთ ყვითელ წრეში, მარჯვნივ და მარცხნივ რელსებიდან. მოცემულია სპეციალური სისტემა,
რომელიც ხელს უშლის, ანუ უზრუნველყოფს, რომ რელსებიდან არ გადავიდეს სატრანსპორტო საშუალება. აქ ყოველთვის გამორიცხულია, რომ მაგრინდა მაგრინ რელსებიდან გადავიდეს კაივეის მატარებელი. შესაბამისად, შენარჩუნებულია უსავ მაქსიმალური უსაფრთხოება ადამიანის მგზავრობისთვის და მაქსიმალური დაცულია ადამიანის საავარიო სიტუაციებისგან. ახლა ნახოთ, თუ როგორ კიდევ დამატებით, როგორ უზრუნველყოფს კაივეის ტრანსპორტი ნაკლებ მატერიალურ დანახარჯებს, ნაკლებ კაპიტალურ დაბანდებებს. ზოგადად ჩვენ განვიხილეთ ძალიან მარტივი ნახაზი ორა და ბეწვის შორის გზის გაყვანის დროს და ახლა ვიზუალურად უფრო სლაიდების სახით შეგვიძლია ნახოთ. ნახეთ პირველი დონის ტრანსპორტი როგორ ქცევს, როგორ დატვირთულ ენერგეტიკულად და ადამიანური რესურსებით როგორ დატვირთულ გზებზე გადაადგილება. მართლა ჩვენ ვხედავთ გზას, რომელზეც ძალიან დიდი სამუშაოები სრულდება, გრუნტის მოჭრის, გადატანის, დასკეპნის და საერთოდ საავტომობილო ხესტანების კუთხით, ხოლო მარჯვნივ ჩვენ ვხედავთ ტრანსპორტს, სარკინიგზო ტრანსპორტს, რომელიც კლდეებს შორის გადაადგილდება. გასაგებია, რომ აქ მოხდა აფეთქებები, აქ ისე გაიყვანეს გზა მოჭრის კუთხის ნაწილები და გადაადგილებას საშუალება მისცეს ტრანსპორტს. გარდა ამისა, ავტომანქანები და სატრანსპორტო ჩვეულებრივ სარკინიგზო საშუალებები მოძრაობენ გვირაბებში და ძალიან დიდია აქ გვირაბებში როგორც მატერიალური დანახარჯები და კაპიტალური დაბანდებები, ისევე გარემოზე ზემოქმედება, რადგან ხდება აქ აფეთქებები, იშლება მთები, იშლება გარემო, პირობები, ნადგურდება ძალიან ბევრი რამ, როგორც ეგრეთ ფლორა და ფაუნა და საკმაოდ ძალიან არ არის ხოლმე აქ დაცული უსაფრთხოება. ხშირად გვინახავს ჩვენ, როდესაც მატარებელი ან ჩვეულებრივი საავტომობილო ტრანსპორტი გადაადგილდება, ესე კლდი, უნდა შეხარებზე რო იყოს და როგორ კლდე, როგორ ხშირად ხდება ხოლმე აი აქ ქვედის ჩამოცვენა და საავარიო სიტუაციების შექმნა. აი ამ ყველაფრისგან უსაფრთხოების მხრივ დაცული არის კაიროს ტრანსპორტი და არამარტო დაცული, არამედ უსაფრთხოებას უზრუნველყოფს ადამიანისთვის და უხედის გადაწყვეტის დროს. შემდეგ ჩვენ გვაინტერესებს რა ხდება სხვა დანარჩენ მაჩვენებლებში. ჩვენ ვთქვით ან დასაწყისში, სადღაც შუაში, რომ კაიროს ტრანსპორტი არის ისეთ მდგომარეობაში, ისეთ ტექნიკურად ისეა გამართული, ისეთი მახასიათებლები აქვს მას, რომ ბევრ მაჩვენებელში პირველი დონის ტრანსპორტს აღემატება კომპი აღემატება თავისი მაჩვენებლების, თავისი უპირატესობის ნებისმიერ ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტს. და ჩვენ გვაქვს აქ სლაიდები მოყვანილი. და თანამ სლაიდი ისევ აიწყობა, ისევ მე გესაუბრები თქვასა ტექსტზე, იმიტომ რომ ის სლაიდი კარგად მინდა რომ გაჩვენოთ რა ხდება, როგორ არის შედარებული სკაივეის ტრანსპორტი სხვა ყველა ძირითად სატრანსპორტო საშუალებასთან, რაც კი გადაადგილდება დედამიწის ქურდზე, ანუ პირველი დონის ტრანსპორტზე შედარებულია კარგად. მოდით იქამდე ვისაუბრებ იმ საკითხზე, რომ წერან ვაჩვენ ნახეთ სლაიდი, სადაც ბატონი ანატოლი ინიცკი იყო თავის თანამოაზრეებთან ერთად წარმოდგენილი. რაც მომდო ბატონი ანატოლი იუნესკი, მარტო ბატონ მარტოსი ადამიანი ვერ შეძლებდა ამ კონვოლუციური სამუშაოს შესრულებას. მას ძალიან ბევრი ადამიანი უდგა ხარში. დავიტყოთ იმით, რომ 9 მილიონზე მეტი ინვესტორი და აქციონერი ყავს
Sí, son cyborgs comunes. Estos armas eran hardware de la Tokio, Hawkins, Hridaro, de esas compañías, hay muchas. Ahora, como si cuidáramos saques, no de más investigación. Maestras, Skyworks Communication, Negobrego, y unicalo compañía, es Dalia Zapatilla, Dalia Mishnolovania, Dalia Deuramet de Moskva, Mikumatesco, Train Adamiano, de 20 investigaciones, de Alan Skyward Communist. Radgan, es Arares, Ubrahim Holo, Hardachera, Sitkuer, es Aris Sakhmet Kamuhatoli, Hardachera, Dayam Chen Hardachera, Irenez, Ayes Compania, Avatar South Transport, Dashen de Mugasena Sansat, de Hoko, Taito Supply, de Minda, Ayes Graphicoli, Transport, promesas, chen van guitarra, se chen van chapura. Ocurres de chenis le chamos solo es más chenable. Vesenia capital uritaban de debi. Sexplotación, hardjebi. Energy, sana hardjebi. Amos a sol, sana hardjebi. Aris a seven, caremos, da pintura de más chenable. Gas a transporto, avari, lobis, más chenable. Hola, ay, am situación. Chamos, más chenable, skyway, transport. Ahora se dábale diagrama. Ano, ahora se dábale machineble ganitas, jurepada. Es más, Mishnah, Rom. Ahora se nacle diamashi capital, dana hartevi. Ahora se nacle diamashi, ashenevishende, explotación hartevi. Ahora se nacle diamashi, energético, dana hartevi. Ahora se nacle bat, tickets minimal, urat, azianesis garemos. Tasaito, tavari, lubat, salian minimal, promesia. Ayan Skyway Transport. Cuáles están cosas y magali machuene doli. Plane grafiki. Plane es grafiki. Plane na. Me gusta la alianza de Hashim, internet es como Me he estado probando en
ეს დიაგრამაზე გაცილებით მაღალი მწვანე ფერის დიაგრამა იყო Skyway ტრანსპორტის. ზუსტად ეს მაჩვენებელი არის Skyway სატრანსპორტო საშუალებების მიერ გზავთა გამტარუნარიანობა და წესების გამტარუნარიანობა. ეს რას ნიშნავს? ერთი და იგივე მანძილზე, ერთი და იგივე დროში Skyway სატრანსპორტო შენობიანი ტექნოლოგია გადაზიდავს გაცილებით მეტ წვერს და გადაიყვანს გაცილებით ბევრ მგზავრს, ვიდრე ეს სხვა სატრანსპორტო საშუალებას ახასიათებს. იკითხება ისევ სლაიდები, დაველოდოთ რაღაც რამდენიმე სამი. მე შევავსებ აი ამ დროს სხვა საკითხებზე საუბრის, რადგან სლაიდის ჩვენების საშუალება არ აქვს, არა მაქვს ამჯერად. და გადავალ ასეთ საკითხზე, რომ როდესაც ჩამოყალიბდა ეს კომპანია Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგიების განვითარების კომპანია, ხო, ეს კომპანია მას 2014 წელს ჩამოყალიბდა კომპანია, რომელსაც ანატოლი უნიკიევი დგას სათავეში. და როდესაც ახალი სატრანსპორტო ტექნოლოგია იქმნება, როდესაც ის უნდა დაინერგოს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, უმრავლეს ქვეყანაში, აუცილებელია, რომ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას გავლენის კონტექსტ ტესტირებები, შემოწმებები და მიღებული კონტექსტ მას სპეციალური სერტიფიკატები, რომლებითაც უზრუნველყოფილი იქნება, რომ მას კონდეს უფლება ნებისმიერ ქვეყანაში აი ამ სატრანსპორტო საშუალების აშენების და მასში განვითარების. დღეს მდგომარეობით Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიას უკვე შექმნილი აქვს 11 სახეობის ტრანსპორტი. აქედან 7 არის სამგზავრო და 4 არის საფრთხე. გვაქვს როგორც სამგზავრო ტრანსპორტი, გვაქვს როგორც ჩქაროსნული და სახალხო, ისე საქალაქო და მცირე რაოდენობის ადამიანების გადაყვანისთვის განკუთვნილი ტრანსპორტები. ასევე არის სატრანსპორტო ტრანსპორტი, გვაქვს როგორც დიდი კონტეინერები, ასევე მცირე ძილობისთვის განკუთვნილი ტრანსპორტი. აი მაგალითად, მძიმე კონტეინერებზე კარგად გვაძლევს წარმოდგენას მარცხენა მხარეს ნახატი სლაიდი და შედარებით დაბალ წერტილზე წარმოდგენას გვაძლევს მარჯვენა მხარეს მოთავსებული სლაიდის ნაწილი. აი ზუსტად სანამ ეს სლაიდები ჩაიწოდებოდა, მე ვლაპარაკობდი სერტიფიცირების საკითხებზე და უნდა ითქვას, რომ წარმატებით გაიარა სატრანსპორტო ტექნოლოგიამ, რომელსაც ჩვენ ვემსახურებით, ჩვენ ავითარებ აი სატრანსპორტო ტექნოლოგიამ ძალიან წარმატებით გაიარა სერტიფიცირება და მსოფლიოს 19 ქვეყანაში 83 პატენტია ქვეყნას მიღებული. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ აი ამ ქვეყნებში წარმატებით შეიძლება გაიმერგოს აი ეს სატრანსპორტო საშუალება. და როგორც ვამბობდი, სტეფან ადამიანი, რომელიც სათავეში უდგას აი ამ უნიკალური სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას, გარემოცულია თავისი თანამოძრე ადამიანებით, მათგან ხელშეწყობით, მათი სიყვარულით და მათი პატრონობით. ეს არის კომპანია, რომელიც დაარსა ანატოლი იუნიცკიმ, მას ჰქვია იუნიცკი რინგ ტექნოლოგი კომპანი, ანუ იუნიცკის სინოდიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიების კომპანია. მას სათავე ოფისი აქვს მინსკში, აქ უამრავი ადამიანი მუშაობს, 1000-ზე მეტი. აქ საკუთარი საწარმო, სადაც ინჟინერ-ტექნიკური და კვალიფიციური მუშაკებით არის აქ ეს საწარმო დაკომპლექტებული. ამ საწარმოში ზუსტად შეიქმნა ის 11 სახეობის ტრანსპორტი, რომელიც ახლა სლაიდებზე გაჩვენეს. ახლა მინდა გითხრათ, ძალიან მოგიყვეს, ძალიან სერიოზულ ადგილზე, სერიოზულ თემაზე, სადაც რომელიც კარგად გვაჩვენებს მთლიანად აი ამ კომპანიის განვითარებას დასაწყისიდან დღემდე, ჩამოყალიბების დღიდან დღემდე. ეს არის ეკოტექნოპარკი მარინა გორკაში.
স্ট্যান্ডার্ড আরো করতে পারবে তুই গাইয়ারা এটা যা আসেন তা সেবি সোয়াদেশকো সাথেওবিস ট্রান্সপোর্ট সেক্টর রোমেলিস স্কাইওয়েজ টেকনোলজিস სახეობები. აქ არის ხუთი სახეობის გზა. უკვე მე რამდენი წელი აი ამ მარინა გორკაში იმართება ხოლმე ეკოფესტები, ეკოფესტივალები, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ადამიანები აი ამ ეკოფესტზე დასასწრებად, ნახულობენ თავიანთი ცხალი, თავიანთ ვიზუალურად ნახულობენ აი ამ ტრანსპორტს, ძდებიან მასში, სერნობენ აი ამ ტრანსპორტის და უკან ბრუნდებიან უზარმაზარი შთაბეჭდილებების და ძალიან ბედნიერები და ძალიან აღმატებულ ხარეთში ამათი განწყობილება. იმიტომ რომ ეს ტრანსპორტი მართლა უნიკალურია, მართლა ვიზუალურად ძალიან ლამაზია. აქ გარემო ძალიან კარგად არის მოწყობილი. არის ხეივანი, სადაც ინვესტორების მიერ არის დარგული, სპეციალურად ინვესტორების მიერ არის დარგული ხეები. არის ისეთი ადგილები აი ამ ეკოტექნოპარკში, ძალიან მოყავს კვების პროდუქტები, ნარგავები. ეს იმის თვალს ეჩინოების თვისთან, SkyWay's ტრანსპორტზე მას ეკოლოგიურ გავლენას არ ახდენს. პერიოდულად იღება აქ შემოწმებები, მასალები აი ამ კვების პროდუქტებისგან და ხედავთ რომ და მასალები ყოველთვის აჩვენებენ რომ აი SkyWay's ტრანსპორტზე მასზე არანაირად არ მოქმედებს ეკოლოგიურად და არ აბენტურებს მას. ანუ იმ ტერიტორიებზე, იმ ადგილებში, იმ ქვეყნებში, სადაც იქნება განვითარებული მაღალ დონეზე SkyWay სიმედიანი ტექნოლოგია, აი იქ შესაძლებელი იქნება მოყვანილი იქნეს შედარებით და დაეხოთ ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტები. მაინც როგორ შეიქმნა აი ეს ეკოტექნოპარკი? ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით. იქამდე გეტყვით, რომ ჩვენ ვღებულობთ ხოლმე მონაწილეობას აი ამ უნიკალურ დღესასწაულებში, აგვისტოს თვეში. პირადად მე ორჯერ ვიყავი აი ამ ეკოფესტზე, ძალიან გახარებული და ძალიან ბედნიერი. ნახეთ ტრანსპორტი, უნიკალური ტრანსპორტი, ბიჭებით მასში, ვიარეთ, ჩამოსვლის შემდეგ ჩვენს თავისებებს ვუზიარებ, ჩვენს ახლობლებს, ჩვენს გარშემო მყოფებს. გარდა ეკოტექნოპარკის და აი მარინა გორკაში დღეს ხდება აი ასეთი ინოვაციური ცენტრის მშენებლობა. ხდება შარჟაში, შარჟის საემიროში, არაბეთის გაერთიანებულ საემიროებში. და უნდა გითხრათ, რომ გარდა შარჟე საემიროში, თვითონ დუბაიში შენდება ახალი ტრასები, რამდენიმე პროექტი ინერგება. ეს გასულ წელს ემირამ გახსნა მთელი ლენტი გადაკაჭდა სწორედ აი ამ პირველი რეალური სატრანსპორტო გზის, რომელმაც იქ გაიარა უკვე. და ეს ინოვაციური ცენტრი ქალაქი დუბაი სომალე იქნება აი ამ სატრანსპორტო საშუალების, რეალურად მოძრავი სატრანსპორტო საშუალების მომწრე და მნახველი აქცესული ადამიანები. და მე გაკითხრა, რომ ინოვაციური ცენტრი შარშაში ძალიან მალე გახდება ის ავანპოსტი, რომელიც განავითარებს და მთელ მსოფლიოს აჩვენებს SkyWay's სატრანსპორტო საშუალებების ყველა უპირატესობას და ყველა შესაძლებლობას. როგორც ეს იქნება არა მარტო ასეთ ქვეყნებში, აზიის ქვეყანაში, არამედ აღმოსავლეთში, ახლო აღმოსავლეთში და მთლიანად მსოფლიოში. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვენსახურებით და მთლიანად SkyWay's კომუნიტი ენსახურება საქმეს, რომელიც არის კეთილშობილური, ანუ ეს ტრანსპორტის განვითარება და დანერგვა, გარდა ამისა SkyWay's სატრანსპორტო ტექნოლოგიის კარდა ბატონი ანატოლი ონესკის აქვს ძალიან მრავალი ხელშესახები და ღირსშესანიშნავი პროექტები. აი თუნდაც ერთ-ერთი ეს არის ეკოსახლების
მშენებლობა და განვითარება და ამავე დროს ნაყოფიერი გრუნტების შექმნა, დანერგვა და მასზე ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის მოყვანა ადამიანისთვის საკვებად, რომელიც გამოიყენება. Და ყველაზე მთავარი, ეს არის ხაზოვანი ქალაქები, ეს არის ახალი სიტყვა მთელი მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში. აი, ეს არის ზუსტად ეკოლოგიის გაჯანსაღების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წინაპირობა და მნიშვნელოვანი მაჩვენებელი. მას ასე გზა დასკვნამდე მივედით აი ამ საუბრის შემდეგ, რომ ეს SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია არის ინოვაციური, არის მეორე ზონის ქაოსში აყვანილი, არის სწრაფი, ჩქაროსნული, არის უსაფრთხო, არის ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა. ყველა კლიმატს მორგებული, ასევე მორგებული ადამიანის ჯანმრთელობასა და მის ჯანმრთელი ცხოვრების წესით ფუნქციონირებაზე. აი ამ შემთხვევაში რაღაც დაწერთ, რომ ეკოტექნოპარკზე უფრო გესაუბრებოდით, უფრო შეზარებით, მეტ ინფორმაციას მოგცემდით. 2014 წელს, როდესაც შეიქმნა კომპანია, რომელიც შემდგომში განავითარებდა SkyWay-ის სიმებიან სატრანსპორტო საშუალებას, აუცილებლად იყო საჭირო, როგორც მოგახსენეთ, ტესტირება აი ამ ტრანსპორტის გამოცდების ჩატარება და სერტიფიცირება, ხო? სწორედ აი ამ მიზნით კომპანიას მაშინ არ გააჩნდა ეს კოლოსალური თანხები და ეს კოლოსალური ფინანსური შესაძლებლობები, რომელიც ჭირდებოდა აი ამ საქმეს, გზების და ტრასების აშენებას, შექმნა საწარმოების მშენებლობას, ასევე სატრანსპორტო სახელოების შექმნას, მერე მასზე დაკვირვებას, ტესტირებას და გამოცდების ჩატარებას და სერტიფიცირებას. გადაწყდა, რომ გამოეყენებინათ კრაუდ ინვესტინგის მეთოდი, ანუ სახალხო დაფინანსების მეთოდი და ასეთი რამ განახორციელეს. დაიყო ეტაპებად პერიოდი 2014 წლიდან 2020-მდე დაახლოებით გამიზნულად. აი 15 ეტაპად დაიყო ეს პერიოდი და დაიწყო კრაუდ ინვესტინგის მეთოდით აქციების გაყიდვა. სახალხო ბაზარზე ხალხის შესასწირად, ხალხის მიერ შესასწირად გამოტანილი იქნა კომპანიის 32% აქციებისა. ოღონდ გათვალისწინებული იყო, რომ გარკვეულ ეტაპზე გარკვეული რაოდენობის და გარკვეული თანხების მქონე აი ეს აქციები გაყიდულიყო. აი ეს იმიტომ იყო დანერგილი ასეთ სიტუაცია, რომ როდესაც ეტაპ ხდება აქციების გაყიდვა, ამ შემთხვევაში გამორიცხულია რომელიმე ქვეყნის, რომელიმე დაუშვათ დიდი ბიზნესმენის, რომელიმე პიროვნების მიერ მონოპოლისტურად აი ამ კომპანიის აქციების ქვეშ ჩაქრება. ეს რაღაცნაირად თანაბრად განაწილდებოდა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და მართლაცაა მსოფლიოში 210 ქვეყანაში და რეგიონში აქვს დღეს შეძენილი აქციები, SkyWay-ის აქციები აი ამ მსოფლიოს ამ მოსახლეობას 210 ქვეყანაში. და სწორედაც ახლა ჩვენი ვიმყოფებით უკვე მე-14 ეტაპზე გავლილია 13-ნახევარი ეტაპით თითქმის ახლა ვარ 14 ეტაპის შუაგულში და წარმატებით ახორციელებ SkyWay-ის კომუნიტი შემდგომ ნაბიჯებს, რომელ მალე დაიხურება, გარკვეულ დროში დაიხურება მე-14 ეტაპი, გადავალთ მე-15 ეტაპზე და მე-15 ეტაპის დამთავრების შემდეგ მოხდება კომპანიის გასვლა საერთაშორისო ბაზარზე. ეს იქნება უნიკალური შემთხვევა, იმიტომ რომ მე მაგალითად აი ამ ასაკის ადამიანს და ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც შენს გვერდით მოღვაწეობს და ვინც შენს გვერდით ცხოვრობს, მუშაობს, არ ქონია ასეთი მსოფლიო დონის კომპანიასთან შეხება, იმ თუნდაც რომ შეგვედგინა აი ასეთი დაბალი ფასი მისი აქციები და გვენახა შემდგომში რაიმე მატერიალური დაუშვათ სიკეთე. დღეს გომარეობით აი ამ კომპანიაში შევღებულობ არა მარტო მატერიალურ სიკეთეს და ჩვენ მიმართული ვართ იმისკენ, რომ მივიღოთ არა მხოლოდ მატერიალური სიკეთე, არამედ ეს კომპანია ემსახურება
ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორიცაა გარემოს ეკოლოგიის გაუმჯობესება, ჰაერის, პლანეტის საფარის, მთლიანად ატმოსფეროს გაუმჯობესება და ეს არის ჩვენთვის ის მნიშვნელოვანი სტიმული და ის მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ჩვენ გარდა იმისა, რომ ვაკეთებთ საქმეს, გარდა იმისა, რომ ხელს უწყობთ ჩვენ ფინანსურ შემდგომში გაძლიერებას, აი ამ საქმესაც უწყობთ ხელს და ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. თუნდაც იმიტომ, რომ ვიცით, რომ არ არსებობს ეკოლოგიური პრობლემა ეს კონკრეტულ რაიონში, ეს კონკრეტულ რეგიონში, ეს კონკრეტულ ქალაქში, თუნდაც სახელმწიფოში. ჩვენ ცხოვრობთ ბუნებრივი საზღვრების პირობებში. ჩვენ სახელმწიფოებს შორის საზღვრები არის მხოლოდ ხელოვნური. ეკოლოგიურად რაიმე განსაცდელი ეკოლოგიური პრობლემა არ ხდება ერთ რომელიღაც ლოკალიზება არ ხდება ბუნებრივად ერთ რომელიმე რეგიონში. ის თავისუფლად გადაადგილდება ამ ხელოვნურ საზღვრებში და ედება შესაძლებელია მოედას ჩვენ მსოფლიოს. თუნდაც დღეს რა სიტუაციაში ვართ ჩვენ საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ჩვენ მსოფლიოში. ხო, მე ვამბობ ხოლმე, რომ ერთმა პატარა თვალით უხილავმა ვირუსმა შეაზარზარა მთელი მსოფლიო. უკვე მეექვსე თვეა ცხოვრობ და ვცდილობ, რომ ვისწავლოთ აი ამ COVID ეგეთ სიტუაციასთან თანაცხოვრობის სიტუაცია და თანაცხოვრება ვისწავლოთ. და ჯერ კიდევ არ ვიცით, თუ როგორ განვითარდება ეს პანდემიის მდგომარეობა. აი სწორედ ახლა კიდევ უფრო მეტად დაინახა მთელმა მსოფლიომ. ჩვენ ყველამ კიდევ უფრო მეტად დავინახე, თუ რა ხელა მნიშვნელობა აქვს გარემოს სიწმინდეს, სუფთა ეკოლოგიურ გარემოს, როდესაც ადამიანი ცხოვრობს ჯანმრთელ გარემოში, ჯანმრთელი ცხოვრების წესი, მას იმხელაზე მაღალია იმუნიტეტი. აი ასეთი ხელოვნური და შექმნილი, ან თუნდაც ბუნებრივად შექმნილი ვირუსები, მას ენდემ გავლენას ვერ მოახდენს. ხო, აი ზუსტად ამ საქმეს ესახებოდეთ ჩვენ, ზუსტად ეს არის ერთ-ერთი კიდევ დიდი საკითხი და დიდი მნიშვნელობა და დიდი კეთილდღეობა, რაც ჩვენ შეგვიძლია მიიღოთ აი ამ Skywalk Community-ში მოხდეს. შემდეგში მე შემიძლია გითხრათ შემდეგი სლაიდების ჩვენების საფუძველზე, მე შემიძლია გაჩვენოთ, თუ როგორ ხდება ფინანსირება აი ამ კომპანიაში. ანუ რა შეიძლება მიიღოს ფინანსურად, როგორ შეიძლება მიიღოს ფინანსური დამოუკიდებლობა ადამიანმა აი ამ კომპანიაში ინვესტირებით. როდესაც ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, როდესაც რეგისტრირდება Skywalk Community, მას ეხსნება პირადი პლატფორმა, პირადი სივრცე, პირადი კაბინეტი, სადაც აი საკითხები, რაც უნდა გაიაროს, ეს იქნება საინფორმაციო საკითხები, ეს იქნება ფინანსების საკითხები, იურიდიული საკითხები. ყველა საკითხი რაც არის დაკავშირებული ბუნებრივი ტრანსპორტის განვითარებასთან, აი ინვესტირებასთან, ფინანსირებასთან, აქ ყველაფერი მოცემულია და მოცემულია თანაც ყველა ქვეყნის ენაზე, 25 ენაზე მოცემულია აი პირად კაბინეტში ეს ყველანაირი საკითხი და ეს ყველანაირი მასალები. აი ავიღოთ ფინანსირების საკითხი. ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ ფინანსირება ძალიან მაღალი თანხებით, ისევე როგორც შეუძლია ადამიანს ფინანსირება გააკეთოს და ინვესტირება გააკეთოს და თანხა ჩაგდეს და ამ კომპანიაში, შედარებით დაბალი თანხებით. პრიზი საშუალებას მას აქვს. აი აქ არის $150,000-იანი აქციებიდან დაწყებული, ეს არის ერთჯერადი პრემიალური საინვესტიციო შემოთავაზებები. შემდეგ არის განვადებები. განვადებები იწყება ძალიან დაბალი თანხიდან, შესაძლებელია $500 ინვესტიცია გააკეთოს ადამიანმა, ისევე როგორც განვადებით შეუძლია გააკეთოს $50,000 მე აქციის შეწყვეტა განვადებით. მე ვიტყოდი, რომ მაინცდამაინც ადამიანებმა შესაძლებლობა ექნება არენდე დაიწყონ დაბალი, ყველაზე მინიმალური პაკეტით, იმიტომ რომ რაც
მინიმალური სანქციანია პაკეტი, ნუც მინიმალური აქციების რაოდენობაც არის მასში, ხო და აი ეს აქციები ჩვენ შემდგომში როდესაც კომპანია გავა ბაზარზე და იქნება საშუალება რომ მიყიდოთ, გავყიდოთ, შესაძლებელია გავაჩუქოთ, ანუ მემკვიდრეობის გადავცეთ ეს აქციები, ან ჩავდეთ რაიმე კერძო პროექტებში ეს აქციები და მივიღოთ ისენაც შემოსავალი. და ყველაზე მთავარი, მივიღოთ დივიდენდები, რომელიც ჩვენს აქციებზე დაერიცხება ჩვეულებრივ კომპანიის შემოსავლებიდან და მოგებიდან ნამეტი, ხო, დაერიცხება ჩვენს გარკვეული პროცენტი დაერიცხება ჩვენს აქციებს. რაც მეტი აქცია გექნება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, მეტი იქნება შემოსავალი. ჩვენ დღეს ვაკეთებთ ინვესტირებას ჩვენივე საკუთარი თავისთვის. პირველი შევავითარებთ კომპანიას, ვავითარებთ ჩვენს ფინანსურ შემოსავლებს მომავლისთვის, ხო? ამიტომ თუ კი გვაქვს შესაძლებლობა რა, აუცილებლად ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში უნდა შევძლოთ აი აქ თანხების აკუმულირება და ინვესტირება. ამაში კომპანია ძალიან უთხოვს ხელს ყველა ადამიანს. თუ კი არა აქვს ადამიანებს ერთჯერადი თანხა, ერთჯერადი გადახდის საშუალება, თქვით რომ არის განვადები. განვადების შემთხვევაში არანაირი პროცენტი არ ემატება მას. აქ ჭირდება ბანკის შეფასება, ბანკის თანხმობა. არა მხოლოდ კომპანია გვაძლევს ადამიანებს იმის საშუალებას, რომ შიდა უპროცენტო აქციანი განვადებით შევიძინოთ სასურველი აკეთი აქციის პაკეტი. აი მაგალითად აქ ნაჩვენებია დაბლიდან მესამე გადმოთავოთ ბიზნეს პაკეტი დღეს მდგომარეობით 66000 ლარი, ანუ 66000 აქცია მოდის აი ამ 2000 დოლარიან აქციის პაკეტში. თუ გადავიხდით ორმაგ პირველ დღეს გვექნება 2000 ლარი, ანუ 2000 აქცია დამატებით და საბოლოოდ გვექნება 68000 ლარი, 68000 აქცია, ხო? თუ კი ადამიანს არ აქვს ერთჯერადად 2000 დოლარი, ან შეუძლია რომ გააკეთოს განვადება, ათიანი განვადება ყოველ დღე მეათეზის გადახდით. 2000-ის მეათეზი, ვიცით რომ არის 200 დოლარი, ანუ ყოველ დღე ვიცით 200 დოლარს, 10 თვის შემდეგ ვაკეთებთ დახურვას აი ამ განვადებით და განვადების დახურვის შემდეგ ეს აქციის პაკეტი არის ჩვენი. მასზე მოდის სერტიფიკატი. ჯერ პირად კაბინეტში ჯდება სერტიფიკატი, აი ასეთი სახით ჯდება, მე ამოღებული მაქვს, აი ასეთი. ცოტა გვიან გადადის ინტერნეტის გამო, აი სლაიდები, ხო, აი გადავიდა. აი ჩვენ გვაქვს აქ, თუ დავაწერეთ ჩემი ინვესტიციებს და აღვიჩეთ ჩემ სერტიფიკატებს, აი ეს გამოჩნდება, რომ აი მე დამთავრებული მაქვს ერთ-ერთი პაკეტი და ჩვენ პირად კაბინეტში დამიჩნდა აი ამ პაკეტის შესაბამისი ძირითადი წილი და ბონუსური წილი. აი ასეთი თვალი ჩანს, ხო, ჩვენ პატარა წვლი არის. აი ამაზე დავაკლიკეთ ოქსზე, გამოსდება ჩემი სერტიფიკატი. აა ჩემი სერტიფიკატი, ხო? და აი სერტიფიკატის შეგვიძლია ამოუგესოთ, ან შეგვიძლია გამოვიძახოთ სპეციალურად ფოსტს ჩამოგვივა ეს სერტიფიკატი. და გვექნება ჩვენი ქონების, ჩვენი აქციების პაკეტის დამადასტურებელი საბუთი, რომ ჩვენ ფლობთ აი ამ აქციებს. შემდეგში ჩვენ გარდა ამისა, გარდა აი ამ სერტიფიკატისა, შეგვიძლია მოვითხოვოთ ამონაწერი რეესტრიდან. აი სლაიდის მარჯვნივ ნახლავთ, თითქოს ნახევარ წრესთან, ხო, ამონაწერი რეესტრიდან აქცევა. თუ ამაში დავაკლიკებ, ამონაწერი რეესტრიდან თითქმის სამიერად ერთ წუთში უკვე ჩდება ჩვენს ელექტრონულ ფოსტაზე. შევა ელექტრონულ ფოსტაში, გავხსნით მას და ხედავთ, რომ ჩვენი თუ კი რამდენიმე პაკეტი გვაქვს შეძენილი, ყველა იქნება იქ მოცემული პრესტიჟში. იქნება მოცემული იქ გვარის სახელი, მისამართი, აი ამ სერტიფიკატის ნომერი, აქციების რაოდენობა და ასე ყველა შესაბამისი საბუთი, რაც კი იქნება საჭირო აი ამ
Am un atelier de eso, ya todo está de tipo de negocios, todo más que negocios de negocios. Carta, perdón, mucho en mule. Ay, amo, carta de bus, mucho en el paquete de visa. Ares, como es, cuando escuchemos a la de su compañía. Yo no hay como dos que yo estoy en el piso de paquete de carta de bus, vale, carga y se mucha la de bus. Ayer se hace la yo ni suya, bus, con ni suya, bus. Ser arriba en el suelo, en el video más de seis de bagaus, sacrificio, paquete. Más seis de los más seis de seis de seis de seis de seis de paquete, porque ahora fue Slovenia, dan estudiantes que se paren por Slovenia. En su razón de Slovenia, Slovenia también, si son Smith, si son registrantes de bodas, si son IREP, IAM, Harjesta, IREP, Seven. Акция сразу вас отчаивает. А хлопаракия перед лоуненце, ромлепец, араб, что вы улюбили, я все это следует нашего. Вам что был шоузли, а там есть этот кабинет шил. Шоузинов, там есть швил. Акция, это родится с их кафе воспользованы, трупок на камой конец, а я махтею. Смысл повели их неба, так он найдет канкаргал мать. Акциების პაკეტებზე, მაგრამ ახლა მინდა უფრო მეტად გაიარა. დღეს ან უახლოეს პერიოდში შეიძინოს აქციების პაკეტი გაიღოთ კონკრეტულად. აი მეგობრებო, ახლა გაჩვენეთ აი ამ სლაიდს, სადაც ხედავთ ასეთ დასახელებას. მიიღეთ დისკონტი 1.60-დან 1.10-დან. Es la idea de Gushin to Gushin en Dava Matrea, Minneapolis, Sotachi. Anto más nacional de Ormos y Triax, Vada, Maxia, Magra. Reis, como Robo, tal vez es mi bolgo, es que promete que Vada. Ano, Ramden es mi Vada. Osta, si, Ignis, Chasley, Chabudmir, Chelis, Pedos, Ayes, Paquete, Damus, Poli, Raudenovic. Rasmus, no, Rasmus, Santo, Chuan, Vigilis. $40 ინვესტირებ ყოველ დღე. 12 წლის განმავლობაში თუ $40 შევიტან ყოველ წელს და 12 წლის შემდეგ გადახრილი გექნება $600 აი ამ საქციო პაკეტში, ჩვენ მივიღებთ 1.60 დისკონტიან აქციების პაკეტს, ანუ $600 გავამრავლოთ 60. ხო, იქნება 36000 აქცია. ჩვენ იქნებით 36000 აქციის მფლობელი განვადების დამთავრებისას. ახლა შევადაროთ ჩვენ ეს სააქციო პაკეტი, აი განვადების პაკეტს, რომლებიც დღეს გვაქვს. მაგრამ მე გითხარით, რომ დაბალი შედარებით დაბალი აქციების წილის და დაბალი თანხით გამოირჩევა $500-იანი სააქციო პაკეტი. აი ეს ნახეთ 13000 წილია $500-იან პაკეტის შეძენის დროს. აქ გვაქვს კიდევ ბონუსური 500 წილი, ანუ 500 აქცია და საბოლოოდ როდესაც დამთავრებთ აი ამ სააქციო პაკეტის გადახდის განვადებით, 10 თვის შემდეგ გვაქვს 13500 აქცია. რა თქმა უნდა, აქ 10%-ზეა გასვლა. აი იქ ახლანდელ აქციაში კი როგორც გითხარით 12%-ზე აქ გასვლა, მაგრამ აი რამ ხელსაყრელობა უყურეთ 10 წრეში $500 გადახდის რო ვიღებ მხოლოდ 13500 აქციას აქ 12 წლის განმავლობაში ისევე $50-$50 გადახდის, ანუ $600 გადახდის ვიღებ 36000 აქციას. ხოლმე მხოლოდ $200-ია, მაგრამ ორჯერ და კიდევ მეტჯერ მეტი აქციის მიღება ხდება აქ. ასევე ძალიან უნიკალურია დღევანდელი შემოთავაზება 1-10-დან. ეს ნიშნავს, რომ $1-ად ჩვენ ყიდულობთ 100 აქციას. აქაც ასევეა, ყოველ წრე ვიხდით $100, 12 წრის შემდეგ გადახდილი გვექნება $1200 და სამაგიეროდ ჩვენ გვექნება $120 შეხედული. 120000 აქცია შეხედული $1200. შევხედოთ კიდევ წინამორჩენებას, კონდა ჩვენ ასეთი აქციების პაკეტი,
ahí mejor lo compré con agua, abiluricuya, asesorarían, axis, paquet, agua, festas, no te haces chile, no tu bonus estaba matas, asesorarios bonus, ¿qué bonus de forma te haces? Axia, ano atas dolarsi, vizna 24 maximum 32 atas aksias. Da ik atas oras dolarsi, hrevandeli shemotavacherit satskoa. Hrevandeli shemotavacherit atas oras dolarsi, akas isel, akas ak orasi dolaria ganskoeba. O atas da da atas oras dolarsi. Da khedavt ramkhela ganskoeba. Justamente en un hombre que hace esta situación, pandemia, COVID, esta situación, gaja bolia, ucameram de necesidad, gacha de bolia, danza jurebe, business en la gana, sada, dizi, harale, adamia, vanajes, dizi, económico, urata, zaralmen, ayamo, amcola, fiscal, polis, en el, chema, compañía, romales, morgue bolia, adamianis, Jump fellow budget, that should be a mutual thing. Myanmar, I know the success in this or at modest. Look at HR is charitable. Harvard Eragamus, the sky was communism, they wonder to what she Adamian is, problem of method is financial in Sarali. The Chetawa, the Mars, Samuel, the medicine is a Naklevi, Banahati, Rodanovic axis. Transportes, romotas, alternativas, salpes, arcaos, entonces, analogía, realizarse de transportes. Procurando, ucrando, mientras, procurando, se estaba, hay acmonatilos, hay acmonatilos, Europa. Procurando, gaste, información, procurando, ucrando, procurando, chak, en esa discusión, también. Es que ni buena prueba, no con el vagamo de Swiss, hay ansacnesencia, por el tratado, se está plebelia. Movidas a domingo, inglés, oratoria, compañía,
Y que sacó y todo, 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 Unicauri companies se sabe de información. Gustas archeva da pase de carece. Ay, amasis, que compañía chuen, chil dosa, bonuses, partners, gargo tanjas. Tas serio, dum tanja, home, es talian chuchen, colas, tía, domia, muy indomada, muy fea, pobre, mama vale, investor. Hoy se sabe sana caurebas. I am Anatole Basara, Modiana Tore Basinda Wasso. In his phone, he has used the company scan over motto investors that call of Moses of Tahas, Miss Hutras Process. That's a change of tax service. I am company as a partner role for ship. No credit was some of what they offer. Is that a civil issue, but it is from the touch. It is also made it up, it also. Queda golevida namo uva más taja. Da, ahora pirolet mucho ole nomavali investora de esca. Actuen, irat kabinechi guax. Partnero de si, saset ya y maps, jane, vaset si. Grapa, roma, saset, dava, tobit. Dava, clique, torte, lichne, va, partnero de si, instrumento. De saset, guax, chuen. It lending a bis, referral of it mulebi. Tomás a chen se gustaría mucho que también es de chadón más investiga da más cosas también que cosas también que saco sobre sabes cosas cada que son salen cargos cada cosa va da show de las masas hasta de mí con una tener va allá un paseo o programa si las cosas da es para hacer una nueva oportunidad surveillar te va a cara na vida ya lo va Arte barra, dadle barra, badamia, nevis, art, investor, atmosphere, art, partner, programa, simona, silobis. Es adamia, sitam, unda, conde, samske, mistra, feba, tongaste, investor, daina, hotaya, companies, unica, uroba, unda, conde, hedva, unda, conde, surveli, gaste, saiam, sakli, hana, monatile, da, nevis, monatile, oba, partner, programa, sim. Carta hay partner amsatikhebisa pirdati kabineti ძალიან დაწესებულია ძალიან უამრავი მასალა უამრავი მასალა ახალ ამბებში აი ჩვენ თუ გავხსნით ღონისძიებებს იქ გამოჩნდება ახალი ამბები გავხსნით და ყველა სიახლე ამოცმული კომპანიის ჩამოყალიბების დღიდან დღემდე წარმოიდგინეთ წარმოიდგინეთ ასეთი სიტუაცია როგორ განვითარდა ეკოტექსტო პარკი, აქ მასაც მოცემულია მასალები, პირველი დღიდან, აი თუნდაც ეკოტექნო პარკისთვის მიწის ნაკვეთის შესყიდვიდან დღემდე ფაქტიურად ყველა სახეობის ტრანსპორტის შექმნისა და სერტიფიცირებამდე. აი ეს განოლი ექვსწლიანი პერიოდი აქ მოყვანილია საოცარი სიზუსტე. თუ ჩვენ გავხსნით აი ამ ახალ ამბებს, აი ბოლოში ნახეთ მათ ხმის დაბლა, არის მოცემული გვერდები. თუ გადავალთ, წინა გვერდებზე, წინა გვერდებზე, ხო, აი აქ მოცემულია 1, 2, 3, დავხოთ 56 გვერდი, მას შემდეგ კიდე გვხვდება. თუ გადავალთ აი ამ გვერდებზე, ჩვენ მივალთ თითქმის იქამდე, როცა დაიწყო ფუნქციონირება ამ კომპანიამ და როცა დაიწყო პირველად კრაუდფანდინგის მეთოდით აქციების გაყიდვა და აი ამ აქციებიდან მოზიდული თანხების გამოყენება როგორ ხდებოდა, რა კეთდებოდა ყოველი ეტაპის დროს მოზიდული თანხების მიხედვით, რა სამუშაოებიც სრულდებოდა და უშუალოდ სრულდებოდა მიწის სამუშაოები ეკოტექნო პარკში, შემდეგ გზების და ტრასების მოწყობა, შემდეგ სატრანსპორტო საშუალებების საწარმოს შექმნა, რომ შექმნილიყო აი ამ საწარმოში კონსტრუქციები და სპეციალურად ეს სახეობები სატრანსპორტო
იძებები, შემდეგ სერტიფიკატები, ათასნაირი საკითხები, აქ არის ახალ ამბებში გაშიქებული, როგორ უყურებს მსოფლიო აი ამ სკაივეის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას, რა შეხედულება აქვს, როგორ უწევენ მხარს დაუშვათ გამოჩენილი ადამიანები და საზოგადო მოღვაწეები, ქვეყნების მეთაურები, აქ როგორ განვითარებას პოულობს და როგორ გამოძახებს პოულობს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ეს უნიკალური არქივია და აი ამ არქივის გაცნობა ძალიან საინტერესოა ყველასთვის, როგორც აქციონერისთვის და პარტნიორისთვის, უკვე დიდხანს მომუშაოსთვის, ისევე ახლად მოსული ახალი ინვესტორისთვის და ახლად მოსული პარტნიორულ პროგრამაში მონაწილე ადამიანებს. ერთი სიტყვით, კომპანია ყველანაირად გვიდგას ხარში, ყველანაირ საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ ვიყოთ აღჭურვილები, ცოდნის, განვითარების, განათლების და შევძლოთ ამომწუბავი პასუხების გაცემა ყველა იმ ადამიანებს, იმას, რომელსაც აინტერესებს SkyWay-ის ტექნოლოგია, უნდათ რომ მხარი დაუჭირონ მას, მაგრამ არ იციან როგორ და რანაირად. ჩვენ გვაქვს ეს კომპეტენციები დღეს. ქართულ გუნდს ჰყავს ძალიან განვითარებული და ძალიან მაღალი დონის ადამიანები, ექსპერტები, მასტერები, ლიდერები, რომლებიც აი ამ საქმის შუაგულში ტრიალებენ და აი ამ საქმის განვითარებას ემსახურებიან. ჰყავს ჩვენ პირველი აქციონერი საქართველოში, რომელიც დღეს უძღვება ამ საქმეს მთლიანად საქართველოში, როგორ განვითარდეს და როგორ მიაღწევს ის განვითარებას აი ამ SkyWay Community-ს შემადგენლობის გასწამ და ფაქტიურად შემადგენლობის გასწა აი სახება ინვესტიციების ფასში და ადამიანების ხელმძღვანელობაში. ჩვენ ადამიანები ან საქართველოს ფონდის თითოეული წევრი მოწოდებული ვართ ამას, რომ ადამიანებს გაუადვილოთ ქცევა. აი აქ SkyWay Community მოსასვლელად. ისეთ მას საჭირო მცოდნა, საჭირო ინფორმაცია, დავეხმაროთ მას განვითარდნენ და თვითონ დამოუკიდებლად დაწარმოონ თავიანთი საქმიანობა, შექმნან თავიანთი სტრუქტურები, განავითარონ ეს სტრუქტურები, მოიყვანონ, მოიზიდონ ადამიანები, თვითონაც ნახონ სიკეთე და სხვა ადამიანებს ეს გაუნაწილონ სიკეთე, როგორც მატერიალური, ისე იმ სიამოვნების კუთხით, რომელსაც მიიღებს ადამიანი, როდესაც ეხება თავისი წელი ჩადებული აი ამ კეთილშობილ საქმეში. დღეს ეს მინდოდა ვამბობდი მოკლედ, რომ მოთქვა, მაგრამ თუმცა არ ძალიან მოკლედ არ გამომივიდა. მინდოდა ამ საკითხებს შევხებოდი, თითქოს ყველა საკითხს ძალიან ცოტა ხნით მაინც შევხებოდი და ამიტომ ასეთი კითხვის წარემართა ჩვენი საქმიანობა, ჩვენი ურთიერთობა. ახლა მე მინდა მხოლოდ ასეთი რამ. თუ გეკნებათ კითხვაზე, თუ გეკნებათ გამოხმაურება ნებისმიერი, შეგიძლია დაწეროთ აქ ჩატში. მე ახლა ჩავაგდებ აქ ჩემს ელექტრონულ ფოსტას. შეგიძლია დაწეროთ შეკითხვები და აი ეს შეკითხვები იქნება გათვალისწინებული ჩვენი SkyWay Community საქართველოს გუნდის ხელთან და მოგეცემათ ამომწურავი პასუხები. მე კიდევ უნდა გითხრათ, რომ შემდეგ 4 საათს 27 მაის აი ამ SkyWay Community-ს მართველობითი საბჭოს წევრები შეხვდებიან მთლიანად ქართველ აქციონერებს და პარტნიორებს. იქნება დიდი ფორუმი მირაპოლის რომში ისევ. და საინტერესოა ის, რომ აი ეს მართველობითი საბჭოს წევრები, პირველი პირები ფაქტურად აი ამ კომპანიის, ხო, გასცემენ ადამიანებს შეკითხვებს და პასუხებს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ახლად მოსულ ადამიანს უკვე თავის შეკითხვაზე ამომწურავ პასუხს სცემს აი ამ კომპანიის პირველი პირი. ამიტომ ნუ გაუშვებს ამ, რა ქვია, საშუალებას, აი ამ შემოთავაზების საშუალებას
შეგიძლიათ კითხვები ახაც დაწეროთ, შეგიძლიათ პირად გამოგიგზავნოთ და ეს ყველი კითხვები არ დაგხვდება უპასუხოდ. მასზე გასამული იქნება ამომწრავი პასუხები, როგორც ქართველი ლიდერების, ისე რა თქმა უნდა მართლობის წინ საბჭოს წევრების მიერ. მე ამით მინდა ჩემი გამოსვლა, მხოლოდ ჩემი გამოსვლა დავამთავრო. თუ გექნება საიმე სიკვდილები, თუ გექნება საიმე გამოხმაურებით, ხოლმე ჩატში დამწერო. მადლობა, მე კაბატონო მცია. და როდესაც მე აქ ჩემს ვიდეოს და ჩემს ხმას გამოვხალ, შეგიძლიათ დაწეროთ ეს კითხვები. შეგიძლიათ ასევე ხმა მიაცენოთ თქვენს სტრუქტურებში ადამიანებს. შეიძლება მათ ჰქონდათ ეს კითხვები, ამ თვითაც ისინი თუ არესწრებიან, შესაძლებელია ისინი დაესწრონ სპეციალ მაის ოქშაბათ, საათი ყველაფერი გამოცხადებული იქნება, მოლით იქნება და ხოლმე ყველა მიიღოთ მონაწილეობა აი ამ საინტერესო ღონისძიებაში. ძალიან ბევრ ახალ რამეს გავიგებთ. მე მაგალითად ველოდები ძალიან დიდი მოლოდინით და ძალიან დიდი სურვილით, რომ კიდევ ერთხელ მოусმინო აი ამ კომპანიის პირველ პირებს, რომლებიც